მნიშვნელოვანი ამბით გვიბრუნდება ჩვენი ლიტმი მომხილველი მაგდა მაროვაშვილი, რომელიც თბილისის წიგნის ფესტივალის შესახებ მოგვიყვება. მაგდა, მოგესალმები. ჩვენ პარასხევს ვისაუბრეთ წიგნის ფესტივალზე, შენ მიემგზავრებოდი და მაშინ ქონდა ძალიან დიდი იმედები, თუ გამართა ეს იმედი და როგორ თაბექტილებებით დაბრუნდი. იმედი გამართა, მე პირადად დაახლოებით მე-5 წელია უკვე სისტემატურად ვსტუმრობ ამ ფესტივალს და ვიცოდი რომ დამხვდებოდა რა ჩვეულებრივი გარემო. წელს მინდა ვთქვა რომ აღნიშნეს ორგანიზატორებმა, აღნიშნეს იმ გამომცემლებმა, რომლებიც წლებია უკან ფესტივალში არიან ჩართულები, თავად მკითხულმაც აღნიშნა რომ უპრეცედენტო დიდი რაოდენობა იყო წიგნის მოყვარული ადამიანები. ძალიან ბევრმა გამომცემლობამ აღნიშნა ის, რომ მკითხველი უკვე მომზადებული მოდიოდა ფესტივალზე და იცოდა, რისი ყიდვა სურდა. არჩევანი იყო ძალიან მრავალფეროვანი, თითქმის ყველა ჟანრი იყო წარმოდგენილი და მე ვფიქრობ, რომ ეს იმის დამსახურება, ის რომ მკითხველი იყო მომზადებული, არის იმის დამსახურება, რომ თითქმის ყველა გამომცემლობამ რამდენიმე დღით ადრე გამომწადა კატალოგები და ამ კატალოგების მიხედვით უკვე შეგეძლო აღერჩია შენთვის სასურველი წიგნი. ძალიან კარგი ფაქტი იყო ის, რომ ჩვენი გამომცემლობის წიგნები, ბათუმში გამომცემლობის ავტორები, ქართველი ავტორები, ქართველი თანამედროვე ავტორები თავად იყვნენ გამყიდველების ამპულაში. ისინი ყიდნენ თავიანთ წიგნებს და უშუალო კონტაქტი ჰქონდათ მკითხველთან. ძალიან ბევრმა მყიდველმა აღნიშნა ის, რომ სიამოვნებით ყიდულობდნენ სწორედ ამ ავტორების წიგნებს. ბავშვების სიმრავლე იყო კიდევ ეს თვალშისაცემი, ესე რომ ვთქვათ, და კიდევ ერთხელ გაქარწყდა ის მითი, რომ პატარები და ჩემზე უფროსთაობა არ კითხულობს. ყველაფერი ეს და ჩემი ემოციების მათ შორის შეგიძლიათ ვიდეოც იხილოთ, საკმაოდ ვრცელი სიუჟეტი მომამზადე, იმიტომ რომ წიგნის ფესტივალია და იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება. მითი დაანგრია, რომ ახალგაზრდა წიგნებს არ კითხულობს. მშობლები არჩევდნენ ბავშვებისთვის და ბავშვები თავად არჩევდნენ წასაკითხებს, იმიტომ რომ მათ ძალიან კარგად იციან რა არის მათი საჭირო და რისი წაკითხვა სურთ. ფესტივალი შედგა და ამ ყველაფერს ჩვენ ვიხილავთ ახლა ვიდეოში. ფესტივალი შედგა და კი, ვიდეოც ნახვის შემდეგ თქვენ დარწმუნდებით ამაში. გოჩა კვაჭაძის და მაგდა მაროვაშვილის მიერ მომზადებული რეპორტაჟი, რომელსაც დიდი სიამოვნებით ჩვენს მივაგდებით. მოყვარულები მოგალათით ახლა ტელევიზორზე და უყურეთ. წიგნები შეიძლება ძალიან ბევრი აქ არის ყველა. შევიძინე ორი წიგნი ტაშენის გამომცემლობის სტენლი კუბრიკის შესახებ და 2000 წლებში გადაღებული საუკეთესო ფილმები. დიოგენეს გამომცემლობიდან შევიძინე სემუელ ბეკეტის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი ავტორია მოლოი. მსახურებოდი ინგლისის მეფეს. რა წიგნები შეიძინეთ ხოლმე მეტყვით, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრია როგორც. Ну, რავიც, ქართველი მწერლების ვწერდი, ნოდარ დუმბაძე, საბავშვოები. ასე რომ მინდა რომ თავიდანვე განათლება მიეცეთ ბავშვებს და უყვართ კითხვა. კი, უყვართ. ის ჯერ სკოლაში არ დადის, მაგრამ უკვე იცის კითხვა. წიგნები ბათუმში სტენთან გავართა, ხელს უწერთ იმ მყიდველებს, რომელთაც ჩვენ წიგნებს ყიდულობენ და ძალიან საინტერესო გამოცდილება და ძალიან საინტერესო ემოციებს გვაბოლოთ ჩვენ წიგნებთან დაკავშირებით და ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ესე ახლოს მკითხველთან შეხვედრა ყოველთვის არ ხდება, ხო? და თან პირდაპირი შეხებითი კონტაქტია. მე პირადად ძალიან მომწონს, იმიტომ რომ ყოველთვის არ გეძლევა ადამიანს საშუალება, რომ მკითხველის აზრი პირადად მოისმინო, ეს მიიღო მათი ემოციები და რა ვიცი, ვფიქრობ რომ კარგი ტრადიციაა და ვეცდები რომ ხშირად ვიყო და როგორღაც შევინარჩუნოთ ეს ამბავი. ჩემი მეგობრები გონი ყველაზე მეც კითხულობენ, იმიტომ რომ ყველას გვიყვარს და ეხა ვერ ვიპოვებ ერთ ერთი, მაგრამ ისედაც წესით ბევრი უნდა იყოს აქა. ძალიან მიხარია ის ფაქტი, რომ ჩვენი უფროსი თაობა, ვინც ამბობს, რომ ახალგაზრდებს წიგნებს არ კითხულობენ, ძარი აღმოჩნდა ეს აზრი და ძალიან ბევრი ჩემი თანატოლია, ჩემზე უფრო უფროსი ასაკის ადამიანები და ძალიან ბედნიერი ვარ ამ ყველაფრის ნაწილი როგორ. რას ნიშნავს წიგნის ფესტივალი და წიგნი შენთვის? რა ვიცი, მე წიგნების კითხვა ზოგადად ძალიან მიყვარს და გონი მართლაც აქედან ლიბერტისიდან ავიწყე წიგნების კითხვა და მან შემოყარა და აი ეს ფესტივალი ძალიან ამ ფესტივალმა ძალიან გამახარა. დიდი დღესასწაულია, ყველაზე დიდი დღესასწაულია ალბათ იმდენად რამდენ და წიგნები მიყვარს ძალიან და კიდე ნიშნავს
ძალიან დიდი თანხით დაზარალებას, იმიტომ რომ აკრო შემოდივარ, ნახევარ ხელფას დავტოვებ ხოლმე. ეს არის ყველაზე მთავარი ლიტერატურული მოვლენა წლის საქართველოში და ამიტომ ჩვენთვის გამომცემლებისთვის ეს არის ერთგვარი ათვლის წერტილი, ახალი წელივით ამოგეთ. როგორც იქნება ფესტივალი, ისეთია მთელი წელი და უკვე ისეთი პერიოდი ჩანს, რომ საუკეთესო წელი გვექნება გამომცემლებს. იმდენი ხალხია ფესტივალზე, რომ გადაადგილება ჭირს და რთულია, მაგრამ კარგია, მიხარია, რომ ამდენი ადამიანი სტუმრობს წიგნის საერთაშორისო ფესტივალს. ყველაზე ხშირად რას კითხულობ? ამ ფესტივალზე გამორჩეული არის ჰარი პოტერი და დაწყებული ბავშვი, იმიტომ რომ ძალიან დიდი მოლოდინები იყო და ყველაზე კარგად ჰარი პოტერი გვეყიდება ძალს. რის საკითხს მირჩევთ? ლიტერატურული ოდისეის წიგნებიდან შემიძლია გირჩიოთ სამი ახალი წიგნი გვაქვს, რომელიც საფესტივალოდ მივიღეთ. ეს არის ჩაპაევი და სიცარიელე, მოსკოვიადა და ისმაილ კატარეს გახლეჩილი აპრილი. ფრანც კაფკას გარდასახვა, ეს არის ახალი თარგმანი კაფკას მოთხრობების, ასევე ანატო ფრანსის პინგვინთა კუნძული. როგორ ჩაიარა ფესტივალმა? ფესტივალმა ძალიან კარგად ჩაიარა. დღეს მეოთხე დღე გვაქვს, უამრავი ადამიანი მოვიდა, 10,000-ობით დამთვალიერებელი და ძალიან გვიხარია, რომ წინდან წლამდე ინტერესი წიგნის მიმართ ასე იზრდება. ჩვენი გამოცემისთვის მესამე ფესტივალია ეს და ცალსახად საუკეთესო ფესტივალია. ყველაზე დიდი რაოდენობის კითხველია მოსული. ჩვენთვისაც განსაკუთრებული, იმიტომ რომ 20 ახალი წიგნი გამოვეცით და ანუ სარეკორდო არახოლ ჩვენი გამოცემისთვის, არამედ ზოგადად ფესტივალისთვის სარეკორდო რაოდენობა გამოვეცით. ძალიან კმაყოფილები საერთაშორისო ნაწილი ჰქონდა ძალიან მასშტაბური წელს ფესტივალს, იმიტომ რომ პირველად ფოკუს ქვეყანა ჩვენი ფესტივალის იყო ნორვეგია და ამასთან დაკავშირებით ნორვეგიელი თანამედროვე მწერლები ჩამოვიდნენ და ძალიან საინტერესო შეხვედრები გამართეს. ანუ საერთაშორისო მიმართულებით წელს ფესტივალი ნამდვილად გაფართოვდა. როგორ ფიქრობთ, გაზრდილია შაშანდელთა შედარებით კითხულთა რაოდენობა? რაოდენობა კი გაზრდილი არის და ვიტყოდნენ რომ კითხულთა დონეს გაზრდილია, იმიტომ რომ ფესტივალისთვის წინასწარი მზადდება ასე ვთქვათ და კატალოგებს ნახო რომ და ასე შეგვიძლია მომთხოვნი გახდა ქართული კითხველი. ალბათ ციგნი და ციგნის კულტურა ზოგადად არის კაცობრიობის ყველაზე მნიშვნელოვანი მონაპოვარი. და ეს ასევე იქნება ყოველთვის. ციგნი იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი საგანძური ჩვენი ცივილიზაციის ცხოვრებაში. ის რომ ჩვენში ეს ხდება, ეს ფესტივალი, თბილისის ციგნის ფესტივალი, არის ყველაზე მნიშვნელოვანი კულტურული მოვლენა საქართველოს ცხოვრებაში. ყოველწლიურად არის, ყოველწლიურად ამ ფესტივალს მოაქვს დიდი სიხარული, დიდი იმედი იმისა, რომ ციგნის კულტურა არ დაიკარგება, განათლებას თავისი გასაქანი ექნება, ცოდნას ექნება თავისი ადგილი ჩვენს ქვეყანაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა. თქვენ ხედავთ, რომ აქ მოდის ყველა თაობის ადამიანი, ახალგაზრდები, ძველგაზრდები, ყველა ეშურება გაიგოს რა არის ახალი, რა გამოქვეყნდა და ძალიან სასიამო, ძალიან ბედნიერია, როცა ხედავ, როცა შემოვდივა ამ გამოფენის ტერიტორიაზე, ხედავ, რომ დაზურგული ხალხი მიდიან ციგნები, ხელში უწირავთ პარკებში ციგნები და რა თქმა უნდა ეს იმის გიქმნის, რომ ციგნს არ მარტო წაიღებენ, შინ არამედ წაიგითხავენ კიდევაც და ეს უკვე დიდი წინსვლა არის ჩვენშვით. მაგდა ისეთი ბედნიერი სახით გამოდიოდა დახონძრული წიგნებიც რა შეიძლება მაგდა? კი, საკმაოდ ბევრი წიგნი შევიძინე, იმიტომ რომ ფასდაკლებებმა მომცეს სამი საშუალება და ამ შეძენილი წიგნებიდან ნაწილს მაინც აუცილებლად ჩვენს მაყურებელსაც გავაცნობ. სავარაუდოდ პარასკევს უკვე იმ წიგნები დაგიბრუნდებით, რომელიც წიგნის ფესტივალზე შევიძინე. კი, აი ზოგადად საინტერესოა, აი შენ ფასდაკლებები ახსენე, ანუ ფასის ხელმისაწვდომობამ განაპირობა ძირითადად ამდენი ადამიანის მისვლა თუ იყო კიდე რამე დამატებითი თქვა? კი, ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი რა თქმა უნდა ესეც არის, იმიტომ რომ შეიძლება იყიდო იმ რაოდენობის წიგნები, რომელსაც თქვა ყოველდღიურ ცხოვრებაში ვერ შეწუდები. მაგრამ ამასთან ერთად ის ფაქტი, რომ იყვნენ ჩამოსული უცხოელი ავტორები, თითქმის ყველა ცნობილი ქართველი მთარგმნელი იმ წიგნის შესახებ საუბრობდა, რომელიც იყო მისი თარგმნილი და ამ ყველაფერს მაყურებელს კითხველი უშუალოდ ამ პროცესს ესწრებოდა.
ის ფაქტი, რომ ქართველი ავტორებიც თავიანთი წიგნების შესახებ საუბრობდნენ და მათ საკმაოდ ესეთი უშუალო ურთიერთობა ჰქონდათ თავიანთ მკითხველთან. აი ეს ყველაფერი ერთად და ის ფაქტი, რომ ძალიან ბევრი წიგნი და ძალიან ბევრი შენარი ადამიანია, ის ადამიანი, რომელიც კითხულობს და რომელსაც წიგნი უყვარს, იყო ერთ სივრცეში გაერთიანებული. აი ეს ყველაფერი ერთად სავარაუდოდ განაპირობებს იმას, რომ ყოველწლიურად წიგნის ფესტივალზე მკითხველთა რაოდენობა ზრდება. აი მაგ დაიხათ ფასდაკლება ვახსენეთ, აი სტანდარტულად სიტყვას ზოგავ მოფხის 10 ლარი წიგნი მაღაზიაში, აი რამდენი შეიძლება ღირდეს მსგავს ფესტივალებს, ანუ როგორი ფასდაკლება იყო? აი მე პირადად გეტყვით, ერთი წიგნი რომელიც ღირდა 28 ლარი, მე შევიცინე 19 ლარად. ერთი წიგნი რომელიც ღირდა 15 ლარი, მე შევიცინე 10 ლარად. და იყო კიდე 30 იყო მაგათაც სერია, რომელიც იყიდებოდა, თუ კი მათი სტანდარტული ფასი ღირდა 12-13 ლარი, წიგნის ფესტივალის განმავლობაში შეგეძლოთ 5 ლარად შეგეძინათ. და ესეთი იყო საკმაოდ ბევრი წიგნი. აი საინტერესო ამბავი თქვი შენ იმასთან დაკავშირებით, ახალგაზრდა თაობა აღარ კითხულობს და რესპონდენტმა აღნიშნა, რომ რავის მისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს ფესტივალი პატარა ბავშვმა. აი თუ შეგიძლია შეაფასო, აი ბავშვების რაოდენობა კიდევ ერთხელ, მათ არ აქვთ, მე მგონი ის თქვათ мотиваცია, რომ ხოლმე ფასის გამო მივიდნენ. აი ეს ხალხმრავლობა, აურა ზოგადად მათი, თუ იყო მათი მიმზიდველი მათთვის? რა თქმა უნდა, იყო მიმზიდველი, იმიტომ რომ წიგნის ფესტივალი განსაკუთრებულად ზრუნავს პატარებს და მათთვის მოწყობილი ესეთი ცალკე კუთხე ყოველთვის არის და მათთვის ადგილი ყოველთვის არის წიგნის ფესტივალზე. ეს გაფორმებული იყო საბოლოო. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ცოტა ესეთი უფროსი თაობა, ესე რომ ვთქვათ, მოდიოდნენ, იმიტომ რომ მათ კარგად იცოდნენ, ვისი ყიდვა უნდათ. ძალიან ჰარი პოტერი აღნიშნეს და მინდა თქვა, რომ სასწაული რაოდენობის გაიყიდა სულ რაღაც ორ დღეში. და ვიკითხე კიდევ ეს ტირაჟი იყო თუ არა, მაინტერესებდა და თქვეს, რომ კი იცოდნენ, რომ მოლოდინი იყო ძალიან მაღალი და შესაბამისად ტირაჟიც იყო საკმარისი. ბავშვებმა აღნიშნეს, რომ ძალიან აინტერესებთ ფენტეზის ჟანრი და მოდიოდნენ, ასე ვთქვათ, მეგობრებთან, კლასელებთან ერთად და კითხულობდნენ, რა იყო ამ ჟანრში ახალი და ჰარი პოტერის გვერდით ეს ჟანრი საკმაოდ წარმატებით გაიყიდა. ბევრი იყო ახალი წიგნები, ანუ ახალი გამოსული ცხელი წიგნები. ძალიან ბევრი იყო. აი მხოლოდ ჩვენს გამომცემლობას მინდა თქვა, რომ დაახლოებით 20 ახალი წიგნი ჰქონდა ფესტივალის ფარგლებში წარმატებული. წიგნები ბათუმში, დიახ. ამის გარდა თითქმის ყველა გამომცემლობას რამდენიმე ახალი წიგნი ჰქონდა. თქვა, სერიები იყო, აგზავული წიგნების თარო იყო, თქვა, თუნდაც ისევ და ისევ ფენტეზის ჟანრი და ესე შემდეგ. საკმაოდ ბევრი ახალი წიგნი სწორედ წიგნის ფესტივალზე გახდა. ხალხსაც თომი მკითხველისთვის. მინდა კითხო ქართველი ავტორების მიმართ ინტერესი, როგორც დავინახეთ ვიზიტორები, არა მხოლოდ ქართველები, უცხოელები იყვნენ, ზოგადად მათ მიმართ ინტერესი როგორი იყო? შენ ჰარი პოტერი და უცხოელი, თქო უცხოელი ადრა აღნიშნე ქართველი წერილების მიმართ გარდა თარგმნელების. ქართველი ავტორების მიმართაც იყო ძალიან დიდი ინტერესი. და აი ამ გამოკითხვის დროს, როდესაც ვეკითხებოდი მკითხველებს, რა შეიძინეს, უმეტესობა მეუბნებოდა, რომ ქართულ ავტორებს სიამოვნებით მიანიჭეს უპირატესობა. დავით გაბუნია, ალექსანდრე ლოტკიფანიძე, სალომე ბენიძე, ზურა აბაშიძე, ისინი თავად საუბრობდნენ იმის შესახებ, რომ მათი წიგნები იყო საკმაოდ გაყიდვადი. ავტოგრაფის მიღებასთან ერთად მათ კითხვებზე პასუხის გაცემას შეეძლოთ და ეს პროცესის მე მგონი განაპირობებდა იმას, რომ მათ მიმართ ინტერესი იყო ძალიან მაღალი. მაგრამ ძარიცის რომ შევახს, ანუ უთხრათ მაყურებელს, ვინც არ იცის ფესტივალის შესახებ, ზოგადად რამდენჯერ მიმართება წელიწადში მსგავსი ფესტივალები და ანუ რა არის ამ ფესტივალის მთავარი ციტატი, მესიჯი ვიცით რა თქმა უნდა, წიგნის პოპულარიზაცია, მაგრამ კიდე სხვა დაფიქრა ხوار აქვს რაიმე, ანუ ლექციების სახით არის. ფესტივალი იმართებოდა უფრო სწორად წელიწადში ერთხელ გაზაფხულზე ყოველთვის მაისის თვეში, მაგრამ შარშან ჩატარდა საახალწლო ფესტივალიც. სიმართლე რომ თქვა, ზუსტად არ ვიცი განმეორდება თუ არა ეს ფაქტი, მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ განმეორდება, იმიტომ რომ საახალწლო ფესტივალზე საკმაოდ დიდი რაოდენობით მკითხველი იყო. არ ვიცი, სიმართლე რომ თქვა, მინდოდა მეკითხა, ვერ მოახერხე სამწუხაროდ, მაგრამ მეც მაღელვებს და მაშინაც ის ფაქტი, რომ ფესტივალი არ იმართება. უკვე პოსტფაქტუმ შეგვიძლია საუბროთ, რომ წარმატებით შედგა ეს ფესტივალი, ერთმა რესპონდენტმაც აღნიშნა, რომ როგორიც არის ფესტივალი, ესეთ იქნება მთელი წელი. როგორია გამოხმაურება აქვს ზოგადად შემდეგ უკვე თქვა დღეს, რას ამბობენ ინტერნეტში, სოციალურ ქსელებში მის შესახებ? ხო, ესე იგი, ჩემი
მე სოციალურ სივრცეში ჩემი მეგობრების უმეტესობას რომ გადახედოთ ამ დღეების განმავლობაში მხოლოდ და მხოლოდ წიგნის ფესტივალი იყო მთავარი თემა და გახსნილი საგანი, იმიტომ რომ კი, იმიტომ რომ აი იდებოდა ფოტოები, რომ აი ამდენი წიგნი ვიყიდე, აი თქვათ ეს ჩემი არჩევანია, თქვენ რა შეიძლება საკმაოდ ხშირად ისმებოდა კითხვა, ხო ვერ მირჩევთ რისი შეძენა შეიძლება, აი თქვათ მაინტერესებს ეს და ეს არ ჩემი ინტერესის სფერო, აი ამის მიხედვით იქნებ მირჩიოთ. შესაბამისად ინფორმაციის გაცვლა ხდებოდა, ხდებოდა თქვა შემდეგ უკვე წიგნების გასიარება. მე ეს ვიყიდე იქ მათ ხო ან შეიძლება შეიძლება ეს საინტერესო. კი, ანუ შესაბამისად ამ რეაქციებიდან გამომდინარე მე შემიძლია ვთქვა რომ თითქმის ყველას მოლოდინი გაუმართა და ძალიან კარგი. თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალი მოკლედ შედგა და მაგდამაც რა ვიცი მე მგონი ამ უცურავად ისაუბრა და ვანცენტ ხაბეიშვილიც უნდა აღნიშნოთ როგორც გქონდა ხმარ ასე. გოჩა კვაჭა და სამივეს ძალიან დიდი მადლობა რეპორტაჟისთვის, შენ სტუმრობისთვის.